ფსალმუნი 30. შენ უფალო გესავ, ნუ მრცხვენებინ მე უგონისამდე, სიმართლითა შენითა მიხსენ და განმარინე მე. მოყავ ჩემდა ყური შენი და ისწრაფე განრიდებად ჩემდა. მეყავ მე ღმერთ, მფარველ და სახლ-შესავედრებელ ცხოვრებად ჩემდა. რამეთუ განმაძლიერებელი ჩემი და შესავედრებელი ჩემი შენ ხარ და სახელისა შენისათვის მიძეღო მე და გამომზარდო მე. და გამომიყვანო მე საფრთხისა ამისგან, რომელ დამირწყეს მე, რამეთუ შენ ხარ მფარველი ჩემი უფალო და ხელთა შენთა შევევედრო სული ჩემი. მიხსენ მე უფალო ღმერთო ჭეშმარიტებისაო, მოიძულე შენ იგინი, რომელთა დაიცვენ ამაოებაი ცუდად, ხოლო მე უფალსაო ესაო. ვგალობდე და ვიხარებდე წყალობისა შენისა მიმართ, რამეთუ მოხედენ სიმდაბლესა ჩემსა და იხსენ ჭირთაგან სული ჩემი, და არა მიმცე მე. ხელთა მტერთა ჩემთასა დამიდგენ ფართოსა ფერხნი ჩემნი. მიწყალე მე უფალო, რამეთუ მჭირს მე, შეშფოთნა გულის წყრომითას თვალი ჩემი, სული ჩემი და მუცელი ჩემი, რამეთუ მოაკლდა სალმობით ცხოვრებაი ჩემი და წელიწადნი ჩემნი სულთქუმით. მოუძლურდა გლახაკობითა ძალი ჩემი და ძვალნი ჩემნი შეძრწუნდეს. ყოველთა მტერთა ჩემთაგან ვიქმენ მე საყვედრელ და მოძმეთა ჩემთაგან ფრიად და შიშ მეცნიერთა ჩემთა, რომელთა მიხილიან მე გარეგანიულ ტიედ ჩემგან. დავივიწყე მე ვითარცა მკვდარი გულთაგან და ვიქმენი მე ვითარცა ჭურჭელი წმედული, რამეთუ მესმა მე ყვედრებაი მრავალთაი, რომელნი გარემოის იყვნეს ჩემსა, რაჟამს შეკრბეს იგინი ერთბამად ჩემზედა მიღებაი სულისა ჩემისა იზრახეს, ხოლო მე უფალო შენ გესავ, სთქოო შენ ხარ ღმერთი ჩემი და ხელთა შენთა შინა არს მკვიდრობაი ჩემი. მიხსენ მე ხელთაგან მტერთა ჩემთაისა და მდევართა ჩემთაისა, გამოაჩინე პირი შენი მონისა შენისა ზედა და მაცხონე მე წყალობითა შენითა. უფალო, ნუ მრცხვენებინ მე, რამეთუ გხადოდე შენ, ხრცხვენოდენ უღმერთოთა და შთახდნენ იგინი ჯოჯოხეთად. უტყუ იქმნენ ბაგენი მზაკვარნი, რომელნი იტყვიან მართლისა მის ზედა უსჯულოებასა ამპარტავნებითა და შეურაცხებითა. ვითარ მრავალ არს წყალობა ისით კბოებისა შენისაი უფალო, რომელ დაუმარხე მოშიშთა შენთა ჰყავ შენ იგი მოსავთა შენთათვის წინაშე ძეთა კაცთასა, დაჰფარნე იგინი საფარველსა პირისა შენისასა აღძვრისაგან კაცთაისა, დაიცვენ იგინი კარავსა შენსა ხდომისაგან ნენათაისა. კურთხეულ არს უფალი, რამეთუ საკვირველ ჰყო წყალობა იმისი ზედა ქალაქსა მტკიცესა, ხოლო მე ვსთქო განკვირვებასა ჩემსა, განმეგდებულ ვარი მე პირისაგან თვალთა შენთაისა, ამისთვის შეგესმა ხმაი ლოცვისა ჩემისაი, რაჟამს ვღაღადებდი მე შენდამი. შეიყვარეთ უფალი ყოველთა ღირსთა მისთა, რამეთუ ჭეშმარიტებასა ეძიებს უფალი და მიაგოს მათ, რომელნი მეტად ჰყოფენ ამპარტავნებასა. მხნე იყავნ და განძლიერდინ გული თქვენი ყოველნი, რომელნი ესავთ უფალსა. ამინ.